ფსალმუნი დავითისი, კანონი მეთექვსმეტე. რქუა უფალ მან უფალსა ჩემსა, დასჯეთ მარჯვენით ჩემსა ვიდრემდის დავსხნე მტერნი შენი ქვეშეფერთა შენთა. კვერთხი ძლიერებისაი გამოგივლინო შენ უფალ მან სიონით და უფლებდე შორის მტერთა შენთა. შენთანა არს მთავრობაი დღესა ძლიერებისა შენისასა, ბრწყინვალებასა წმინდათა შენთასა საშოდ მთიებისა წინა ქშევ შენ. ფუცა უფალმან და არა შეინანოს, შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე წელსა მასე და მელქისედეკისა. უფალი მარჯვენით შენსა შემოსცენა დღესა რიცხვისა მისისასა მეფენი, საჯოს წარმართა შორის და აღავსოს მძორებითა, შემოსცნეს თავნი მრავალთანი ქვეყანასა ზედა, ნაღვარებისაგან გზასა ზედა სვას, ამისთვის აღამაღლოს თავი. აღიარო შენ უფალო ყოვლითა გულითა ჩემითა ზახვასა შინა წრფელთასა და შესაკრებელსა, მდიდარიან საქმენი ღმრთისანი, გამოსაძიებელ არიან ყოველსა შინანებანი მისნი, აღსარებულ და დიდად შვენიერ არიან საქმენი მისნი და სიმართლე მისი გიეს უკუნითი უკუნისამდე, სახსენებელ ყოლ საკვირველებათა მისთა და მოწყალე და შემწყნარებელ უფალი, საზრდელი მოსცა მოშიშთა მისთა, მოიხსენოს უკუნისამდე აღთქმისა თვისისაი და ძალი საქმეთა თვისთაი უთხრაერსა თვისა მიცემად მათთა სამკვიდრებელი წარმართთაი, საქმენი ხელთა მისთანი ჭეშმარიტება და განკითხვა, სარწმუნო არიან ყოველნიმე მცნებანი მისნი, გამტკიცებულ არიან უკუნითი უკუნისამდე, შექმნილ არიან ჭეშმარიტებით და სიწრფოებით, ხსნაი მოულინაერსა თვისა, ამცნო უკუნისამდე აღთქმაი თვისი, წმინდა არს და საშინელ სახელი მისი, დასაბამი სიბრძნისაი შიში უფლისაი, ხოლო გულისხმის ყოფაი კეთილი ყოველთა, რომელთა ჰყონ იგი და ქებაი მისი ეგოს უკუნითი უკუნისამდე. ნეტარ არს კაცი, რომელსა ეშინის უფლისა, მცნებათა შინა მისთა ინებოს ფრიად, ძლიერ იყოს ქვეყანასა ზედა ნათესავი მისი და თესლი წრფელთაი იკურთხოს, დიდებაი და სიმდიდრე საღსა მისა და სიმართლე მისი ეგოს უკუნითი უკუნისამდე. გამოუბრწყინდაბნელსა შინა ნათელი წრფელთა, მოწყალე შემწყნარებელ და მართალ, ტკბილსა კაცსა ეწყალინ და ავასხის და განაგნენ სიტყვანი მისნი სასჯელსა შინა, რამეტო უკუნისამდე არა შეირყიოს, სახსენებლად საუყუნოდ იყოს მართალი, ამბავისაგან ბოროტის არა ეშინოდის, გამზადებულ არს გული მისი სასოებასა უფლისასა, გამტკიცებულ არს გული მისი და არა შეეშინოს, ვიდრემდის იხილოს მტერთა მისთაი, განაბნინა და მისთა გლახაკთა და სიმართლე მისი გიეს უკუნითი უკუნისამდე, რქაი მისი ამაღლდეს დიდებითა, ცოდვილმან იხილოს და განირისხნეს, კბილთათვის და იღრჭენდეს და დადნეს და გულის თქუმაი ცოდვილისაი წარწყმდეს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. აქებდით ყრმანი უფალსა, აქებდით სახელსა უფლისასა, იყავნ სახელი უფლისაი კურთხეულა მიერდგან უკუნისამდე, მზისა აღმოსავალითგან ვიდრე დასავალდემდე ქებულ არს სახელი უფლისაი, მაღალ არს ყოველთა თესლთა ზედა უფალი და ცათა შინა არს დიდება იმისი. ვინ არს უფალი ღმერთი ჩვენი, რომელი მაღალთა შინა დამკვიდრებულ არს და მდაბალთა ხედავს, ცათა შინა და ქვეყანასა ზედა, რომელმან აღადგინის ქვეყანისაგან გლახაკი და სკორეთაგან აღამაღლის დარდომილი, რაითა დასვას იგი მთავართა თანა, მთავართა თანა ერისა მისისათა, რომელმან დააშენის ბერწილს სახლსა შინა, დედად შვილთა სახარულევანად. გამოსვლასა ისრაელისასა ეგვიპტით, სახლი იაკობისი ერისაგან ბარბაროსთასა, იყო ჰურიასტანი სიწმინდე მისი და ისრაელი საბრძანებელ მისსა, ზღვამან იხილა და ილტოდა და იორდანე უკუნ იქცა მართლ უკუნ. მთანი იმღერდეს ვითარცა ვერძნი და ბორცვნი ვითარცა კრავნი ცხოვართანი, რაია შენ და ზღვაო რამე თუ ილტოდე და შენ იორდანე რამე თუ უკუნ იქეც მართლ უკუნ, მთანი რამე თუ იმღერდით ვითარცა ვერძნი და ბორცვნი ვითარცა კრავნი ცხოვართანი. პირისაგან უფლისა შეიძრა ქვეყანაი, პირისაგან ღმრთისა იაკობისა, რომელმან გარდააქცია კლდე ტბად წყალთა და კლდე განუკვეთელი წყაროებად წყალთა. ნუ ჩვენთვის უფალო, ნუ ჩვენთვის, არამედ სახელსა შენსა ეც დიდებაი, წყალობითა შენითა და ჭეშმარიტებითა შენითა. ნუსადა თქვან წარმართა სადა არს ღმერთი იგი მათი, ხოლო ღმერთმან ჩვენმან ცათა შინა და ქვეყანასა ზედა ყოველივე რაიცა უნდა ქმნა. კერპნი წარმართთანი ოქროისანი და ვერცხლისანი, ქმნულნი ხელთა კაცთანი. პირას ხენ და არა იტყვიან, თვალას ხენ და არა ხედვენ, ყურას ხენ და არა ესმის, ცხვირას ხენ და არა იყნოსენ, ხელას ხენ და არა განიხილვენ, ფერხას ხენ და არა ვლენან, არც აღახმობენ ხორხითა მათითა,. ემსგავსნენ მათ მოქმედნი მათნი და ყოველნი რომელნი ესვენ მათ, სახლი ისრაელისა ეცვიდა უფალსა, შემწე და შემწყნარებელ არს მათ და სახლი არონისა ეცვიდა უფალსა, შემწე და შესავედრებელ არს მათ და მოშიშნი უფლისანი ეცვიდეს უფალსა, შემწე და მფარველაც მათ და უფალმან მომიხსენა ჩვენ და მაკურთხა ჩვენ, აკურთხა სახლი ისრაელისაი, აკურთხა სახლი აარონისი, აკურთხა უფალმან მოშიშნი მისნი მცირედი დიდთა თანა. შეგძინენ უფალმან თქვენზე და თქვენზედა და შვილთა თქვენთაზე და კურთხეულ ხართ თქვენ უფლისა მიერ, რომელმან ქნა ცანი და ქვეყანაი. ცანი ცათანი უფლისანი არიან, ხოლო ქვეყანაი მოსაძეთა კაცთასა. არათუ მკვდარნი გაქებდე შენ უფალო, არცა ყოველნი შთამავალნი ჯოჯოხეთისანი, არამედ ჩვენ ცხოველნი ვაკურთხევდეთ უფალსა ამიერდგან და უკუნისამდე. შევიყვარე რამე თუ ისმინოს უფალმან ხმა ივედრებისა ჩემისაი, რამე თუ მოყო ყური მისი ჩემთა და მე დღეთა ჩემთა ვხადოდე მას. გარე მომადგეს მე სალმობანი სიკვდილისანი და ჭირთა ჯოჯოხეთისათა მპოეს მე, ჭირი და სალმობა ვპოვე და სახელსა უფლისასა ვხადე. უფალო იხსენ სული ჩემი, მოწყალი არს უფალი და მართალ და ღმერთი ჩვენი მწყალობელ. დაიცაოს ჩვილთა უფალი დამდაბლდი და მაცხოვნამე. მოიქეც სულო ჩემო განსასვენებლად შენ და რამე თუ უფალმან კეთილი გიყო შენ, რამე თუ იხსნა სული ჩემი სიკვდილისაგან, თვალნი ჩემი ცრემლთაგან და ფეხნი ჩემი ბრკოლისაგან. სათნო ვეღო წინაშე უფალსა სოფელსა შინა ცხოველთასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მრწმენა მე რომლისათვისც ავიტყოდე, ხოლო მე დამდაბლდი ვფრიად და ვსთქუ განკვირვებასა ჩემსა, რამე თუ ყოველი კაცი ცრუ არს, რაი მივაგო უფალსა ყოვლისავეთვის, რომელი მომაგო მე. სასურმელი ცხოვრებისაი მოვიღო და სახელსა უფლისასა ვხადო, ლოცვანი ჩემნი უფალსა მივცნე წინაშე ყოვლისა ერისა მისისა, პატიოსან არს წინაშე უფლისა სიკვდილი წმინდათა მისთა. უფალო მე მონაი შენი, მე მონაი შენი და ძე მხევლისა შენისაი, განხეთქნენ საკვრელნი ჩემნი, შენ და შევწირო მსხვერპლი ქებისაი და სახელსა უფლისასა ვხადო. ლოცვანი ჩემნი უფალსა მივცნე წინაშე ყოვლისა ერისა მისისასა, ეზოთა სახლისა უფლისათა შორის შენსა იერუსალემ. უგალვავდით უფალსა ყოველი თესლები, აქებდით მას ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობა იმისი და ჭეშმარიტება უფლისა გიეს უკუნისამდე. აუვარებდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არს წყალობა იმისი, თქուն სახლმან ისრაელისამან რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არს წყალობა იმისი, თქուն სახლმან აარონისმან რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არს წყალობა იმისი, თქვედ ყოველთა მოშიშთა უფლისათა რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არს წყალობა მისი. ჭირსა ჩემსა ვხადე უფალსა და ისმინა ჩემი და გამომიყვანა მე ფართოდ. უფალი არს მწე ჩემ და არა შემეშინოს, რაი მიყოს მე კაცმან, უფალი არს მწე ჩემდა და მე ვიხილნე მტერნი ჩემნი, კეთილ არს მოსავ ყოფაი უფლისა მიმართ, ვიდრე მოსავ ყოფაი კაცისა მიმართ, კეთილ არს სასოებაი უფლისა მიმართ, ვიდრე სასოებაი მთავართა მიმართ. ყოველი თესლები გარე მომადგეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდი მათ, გარე მომადგეს და მომიცვეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდი მათ. მომადგეს მე ვითაცა ფუტკარნი გოლსა და აღეტყინეს ვითაცა ცეცხლი ეკალთა შორის და სახელითა უფლისათა ვერეოდი მათ. მივდერქ ჭენებით დაცემა და უფალმან ხელი აღმიპყრა მე. ძალი ჩემი და გალობაი ჩემი უფალი და მეყო მე იგი მაცხოვარ, ხმაი სიხარულისაი და ცხოვრებისაი საყოფელსა მართალთასა. მარჯვენა მან უფლისა მან ქმნა ძალი, მარჯვენა მან უფლისა მან აღმამაღლა მე. მარჯვენა მან უფლისა მან ქმნა ძალი, არა მოვკვდე, არამად ვცხონდე და გამსთქუნე მე საქმენი უფლისანი, სწავლით გამსწავლა მე უფალმან და სიკვდილს არა მიმცა მე. განმიხვენით მე ბჭენი სიმართლისანი, შევიდე მათ შინა და აუარო უფალსა. ესე არის ბჭე უფლისაი და მართალი შევლენან ამაშინა. აღგიარო შენ რამე თუ ისმინე ჩემი და იქმენ ჩემ და მაცხოვარ. ლოდი რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა. უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. ესე არის დღე რომელ ქმნა უფალმან, ვიხარებდეთ და ვიშვებდეთ ამაშინა. უფალო მაცხოვნე მე, უფალო წარმიმართე მე, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა, გაკურთხენით თქვენ სახელითა უფლისათა, ღმერთი უფალი და გამოგვიჯდა ჩვენ, გამზადეთ დღესასწაულის ჟამსა ყვავილთასა, ვიდრე რქათამდე საკურთხეველისათა, ღმერთი ჩემი ხარი შენ და აღიარო შენ, ღმერთი ჩემი ხარი შენ და აღგამაგლო შენ, აღიარო შენ, რამე თუ ისმინე ჩემი და იქ მენ ჩემ და მაცხოვარ, აუარებდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არ წყალობა მისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ.